Ცხეთაში დღევანდელი აქციის დასრულების შემდეგ პოლიტიკოსები შეფასებებს აკეთებენ აქციის მონაწილეებს. ნოდარ ჩაჩუა ისაუბრა და ის ახლა პირდაპირ ეთერში იწეობრებს. ნოდარ, რას აცხადებენ პოლიტიკოსები? დიახტორნიკე, აქციის დასრულების შემდეგ უკვე შეფასებები გაკეთდა. პირველი კომენტარი თავად კოალიციის ლიდერმა ბიძინა ივანიშვილმა გააკეთა და ჟურნალისტების შეკითხვებს უპასუხა. ჟურნალისტების შეკითხვები ძირითადად მაჟორიტარ კანდიდატებს ეხება, რომლებიც ბიძინა ივანიშვილმა აქ დღევანდელ აქციაზე წარადგინა. როგორც თავად კოალიციის ლიდერმა აღნიშნა, იგი მთავარ პრინციპს და მთავარ პრიორიტეტად არ მაჟორიტარების არჩევაში აკეთებს წესიერებას და ყველა ის დასახელებული კანდიდატი, რომელიც დღეს აქ ცხეთაში დაასახელა და ასევე სხვა რეგიონებში იყო დასახელებული, იყო სწორედ და სწორედ იყვნენ არჩეულები, ასე ვთქვათ, წესიერების კრიტერიუმით. ორი ექიმი გახლდათ, ერთი რეჟისორი გახლდათ, ერთი ცივილისტი გახლდათ. ირაკლი დრიბოლსკი არის ძალიან წესიერი კაცი. პირველი ნიშანი ჩემთვის ყველანაირი შერჩევის მაჟორიტარი დეპუტატობის არის წესიერება და მისი სუფთა წარსული. შემდეგ, რა თქმა უნდა, ნიჭიერება. ყველაფერი მათ მის დღეს წარმოადგენი აქ თავსაფრებს. წესიერებაც და ნიჭიერებაც. დღევანდელი აქცია სხვა აქციებისგან გამოირჩეოდა იმითი, რომ დღეს აქციაზე იმყოფებოდა რუის ურბნისის ეპისკოპოსი მიტროპოლიტი მეუფე იობი, რომელმაც ჟურნალისტებთან მცირე კომენტარი გააკეთა და მან ასეთი შეფასება მისცა დღევანდელ აქციას და აღნიშნა, რომ ის იმყოფება აქ იმიტომ, რომ ეს არის ქართული აქცია. ადლერების გამოსახატავად მოვედით, იმიტომ რომ პატრონმა ბიძა ძალიან ბევრი ეკლესია მონასტერი აღადგინა და საქართველოს გვირგვინა დაადგა ხელთუქმნელი ტაძარი, სამების საკათედრო ტაძარი და ვფიქრობ, რომ ერი და ბერი სწორედ ასე უნდა მოიქცეს და გამოხატო თავისი დამოკიდებულება ამ აქციისა. ეს არის ქართული აქცია. დღევანდელ აქციას გარდა პოლიტიკური ლიდერებისა ასევე ესწრებოდნენ საზოგადოებისთვის ცნობილი სახეებიც, რომლებმაც აქციის დასრულების შემდეგ მცირე კომენტარი გააკეთეს. როგორც ასე ვთქვათ, პოლიტიკური ლიდერები აცხადებენ, დღევანდელი აქცია მიუხედავად მრავალი დაშინებისა და წინააღმდეგობისა მაინც შედგა. ერთი კვირა დავდივართ მთის სოფლებში და ნახეთ უკიდურესი გაჭირვება, მაგრამ ნახეთ ძალიან დიდი იმედი და საოცრად დიდი მოლოდინი ხალხის, რომელიც აქვს ქართული ოცნების ლიდერის ბიძინა ივანიშვილის მიერ. ჩემი ოცნება ნამდვილად ასრულდება და ჩემი შვილიშვილის ოცნებაც ასრულდება და ჩემი დღეს ჩემი შვილის დაბადების დღეა და ძალიან მიხარია, რომ სწორედ დღეს არის ცხეთამთიანეთი. ასეთი იყო შეფასებები დღევანდელი აქციისა, რომელიც აქ თეატრონის მოედანზე ბებრის ციხესთან ცხეთაში გაიმართა. მადლობა ნოდარ. ნოდარ ჩაჩუა საუბრობდა პირდაპირ ეთერში.